მოგესალმებით, ეს პოდკასტია. წინა პოდკასტში ჩვენ ვისაუბრებთ განათლების განვითარებასა და მოხალისეობის შესაძლებლობებზე. დღევანდელ პოდკასტში კი ვისაუბრებთ სკოლაში სამეწარმეო კომპეტენციების განვითარების მიმართულებით. რისთვისაც მოწვეული ყავს გიორგი თვალიაშვილი და ასევე ერთ-ერთი კონკურსის გამარჯვებული ბავშვები, რომლებიც მიდიან ამერიკაში, ანი კვირკველია და დავით ყაველაშვილი. თემაზე რა გადავიდეთ? ბატონო გიორგი, რა ხდება სკოლაში სამეწარმეო კომპეტენციების მიმართულებით? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, საინტერესო პოდკასტებისთვის, იმედი მაქვს უფრო მეტი ადამიანი შემოვერთდება და ძალიან საინტერესო თემები გექნებათ ხოლმე და ყურებადობა გაიზრდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საზოგადოება სჭირდება ამის გავს თემებს საუბარი და მეტი ინფორმაციის მიწოდება. რაც შეეხება კითხვას, თუ რა ხდება სკოლაში სამეწარმეო კომპეტენციების მიმართულებით, ხანდახან საერთოდ იმასაც არ ხდება, საერთოდ გჭირდება თუ არა, ბავშვმა უნდა იცოდეს თუ არა მეწარმეობა და უნდა იცოდეს თუ არა დაწყებული ფულის თვლიდან, გაგრძელებული ეკონომიკური საქმიანობით და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. საბედნიეროდ საქართველოში დღესდღეობით არსებობს არაერთი პროგრამა, რომელიც ასწავლის ბავშვებს, მოსწავლეებს ამ შემთხვევაში სამეწარმეო კომპეტენციებს, რომელიც თავის თავში ბევრი უნარების განვითარებას გულისხმობს, დაწყებული მათემატიკური უნარებით, გაგრძელებული სხვადასხვა უნარებით, რომელიც სრულყოფილი ზრდასრული ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გამოსადეგია. ერთ-ერთი მაგალითი არის ის პროგრამა, რომელსაც Diamond Challenge ქვია. ქართულად რო თარგმნოთ, ბრილიანტის გამოწვევა, Diamond Challenge-ს ეძახით ყველა განსაკუთრებით ორგანიზატორები, ვინც ვართ ჩართული და კიდევ ახალგაზრდები ვინც არიან, რადგან ეს პროგრამა არის განხორციელებული დელავერის უნივერსიტეტის მიერ. საქართველოს უკვე 12 წელია მონაწილეობს დელავერის უნივერსიტეტის მიერ ინიციირებულ პროექტში ბრილიანტის გამოწვევა და 12 წელია დელეგაცია მიდის, რომელიც მონაწილეობს უკვე ფინალურ ეტაპზე. ამ შემთხვევაში საქართველოსთან 2 გუნდი იყო შერჩეული, ერთი გუნდი, რომელიც სოციალურ პროექტს წარადგენს და მეორე, რომელიც ეკონომიკურ პროექტს წარადგენს. ამ შემთხვევაში ჩვენთან ერთად ანი და დავითი არიან, რომლებიც ამერიკაში აპრილის ბოლოს წარადგენენ თავის ბიზნეს იდეას კონკრეტულ თანამედროვე აპლიკაციას და ალბათ თავად გვესაუბრებიან ამ აპლიკაციის შესახებ, რას მოიცავს, როგორ მოიცავს და წარადგენენ უკვე ფართო საზოგადოების წინაშე, სადაც ძალიან ბევრი ქვეყანა აღებულობს მონაწილეობას და იმედი მაქვს, რომ იქიდან მესამე ან მეორე ან პირველი ადგილით დაუბრუნდებით, სასურველია პირველი ადგილით. ეს არის ერთი გუნდი და მეორე გუნდი არის საქართველოს, რომელიც ასევე წარადგენს კონკრეტულ პროტოტიპებს შექმნილი მეფუტკრეობასთან მიმართებით და სოციალური მეწარმეობის განვითარების კუთხით არის ის მეორე გუნდი უკვე წარდგენილი. დიახ, ანუ მე უშუალოდ დავესწარი ამ ბავშვების პრეზენტაციას, მართლა ძალიან აღვთოვანდი, რომ ამ ასაკში ესეთი მაღალი კომპეტენციები აქვს პრეზენტაციის ნაწილში და რა თქმა უნდა, მაშინ მე მქონდა იდეა, რომ ისინი აუცილებლად უნდა რაღაცა უფრო ფართო აუდიტორიაზე გავიდნენ და იცოდეს, რა თქმა უნდა, ამის შესახებ ბევრმა ადამიანმა. ეხლა, რა ვიცი, ვკითხოთ მაშინ პირდაპირ ბავშვებს, რა ქვია კონკრეტულად თქვენს პროექტს, აი რა დაარქვით, საიდან მოგივიდათ ეგ იდეა, რისი საჭიროება დაინახეთ, ანუ რა პრობლემა გამოიკვეთა და რის ფარგლებში წარმოიშვა იდეა. მოგესალმებით, მე ვარ ანი. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემაზე რო ვისაუბროთ, ჯერ დავიწყებთ პრობლემით. ზოგადად, როდესაც ადამიანი მოზარდი გადადის ისეთ ასაკში, როდესაც სურს განვითარება, კონკრეტულად მე-7 კლასში, ახალი გამოწვევები შემოდის იქ თვითმმართველობა სკოლაში. იქ ტრენინგები, სურს რომ უფრო აქტიური გახდეს ამ სფეროში, თუმცა გამომდინარე პრობლემებიდან, რომ ინფორმაცია გაფანტულია სხვადასხვა სოციალურ ქსელებში, ვებგვერდებზე, ვერ იღებს სრულ ინფორმაციას. პირადად ჩემი მაგალითით, როდესაც მე 7 კლასში ვიყავი, მე დამჭირდა ჩემი მეგობრებისგან გამიგო ინფორმაცია, რომელიც საკმაოდ რთული იყო და როდესაც ადამიანი ასეთი პრობლემის წინაშე დგება, ის მალევე წყვეტს ამ მიმართულებით განვითარებას, იმიტომ რომ როდესაც ასეთი წინააღმდეგობა აქვს ადამიანს, უკვე мотивация იკარგება და რა თქმა უნდა, უფრო ნაკლებად განვითარებულ მოსახლეობას და ახალგაზრდობას ვიღებთ. ჩვენ ზუსტად ამ პრობლემის მიხედვით გადავწყვეტეთ, რომ შეგვექმნა ჩვენი იდეა და ისაუბრეს სახელზე ყველაფერზე დათო განაგრძობს საუბრს. ჩვენი პროექტის სახელი არის Youth Gate, ანუ ახალგაზრდობის კარიბჭე. ახალგაზრდობის კარიბჭე და აპლიკაცია მდგომარეობს იმასში, რომ
იქნება ორგანიზაციები, შანსები ახალგაზრდებისთვის თუ რა შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა რომ წავიდნენ მაგალითად საზღვარგარეთ და იქ მიიღონ განათლება და განვითარდნენ და ასე შემდეგ და ასევე იქნება პეიჯი, სადაც შეიძლება ორგანიზაციებს რომ დარეგისტრირდნენ და განაცხადონ მათი ინფორმაცია. ხო, მესმის. როგორც ვთქვი, ესე იგი ეს არის ტექნოლოგიური პროექტი და კითხვა მაქვს ესეთი, რატომ ტექნოლოგიური? რატომ ტექნოლოგიური და კვლევების მიხედვით 4.5 მილიარდ მოსაზრდე მეტი იყენებს Google-ს, Telegram-ს, Instagram-ს და ასე შემდეგ, რომ რათა გაიგოს ინფორმაცია ამ ორგანიზაციების შესახებ. რაც რთულია რომ მოიგო. ამიტომ გადავწყვეტეთ რომ ტექნოლოგიურად გავაკეთოთ ეს აპლიკაცია და უფრო მარტივი გახდეს ახალგაზრდებისთვის რომ მოიძენ ინფორმაცია. ანუ ეს არის ესე იგი პლატფორმა, სადაც ან ტრენინგები, კონკურსები და გათვლითი პროგრამების შესახებ იდება ინფორმაცია, რომ ჩავშალოთ. დავამატებ კიდე ინფორმაციას, რომ ზოგადად რადგან 21 საუკუნეა და ტექნოლოგიების განვითარების ეპოქაში ვიმყოფებით, ძალიან ბევრი ადამიანი არ მხოლოდ ახალგაზრდობა, არამედ ყველა ადამიანი იყენებს ტექნოლოგიებს, აპლიკაციებს და იქიდან გამომდინარე ინფორმაცია გაბანტულია სხვადასხვა პლატფორმებზე, ჩვენ გვინდა ერთი საერთო ტექნიკური პლატფორმის შექმნა, აპლიკაციის შექმნა, სადაც მარტივი იქნება ინფორმაციის მოძიება, როგორც ახალგაზრდებისთვის და ისე რა თქმა უნდა გავრცელება ორგანიზაციებისთვის. ანუ სახელით რაღაცა ესეთი შეარჩიეთ. გუნდური როლები როგორ გადაინაწილეთ, აბა? გუნდური როლები გადავინაწილეთ ჩვენი ცოდვის და მიხედვით. კეთი იყო უფროსი და გვაძლევდა რჩევებს თუ რა უნდა გავაკეთებინა. ანის ცოდნა ჰქონდა ინფორმაცია ჰქონდა ორგანიზაციებზე და მე უფრო ტექნიკური მხარე ვიცი და მას გადავინაწილეთ. აქვე დავამატებ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის აქტივობები პროექტებში ახალგაზრდების ჩართულობა. რადგან პატარავე ასაკიდანვე ეჩვევიან მათ შორის პასუხისმგებლობის აღებას, ფუნქციების გადანაწილებას, როლების შეგუებას და ასე შემდგომ. აგერ მახსენა 3 ადამიანი, ერთი კეთი, რომელიც აქ არ არის, კეთი არის ჯგუფის ხელმძღვანელი და Diamond Challenge-ის კონკურსის ფარგლებში თითოეულ ჯგუფს ხავს ერთი ზრდასრული ლიდერი. რუისი ფუნქცია ძირითადად არის ახალგაზრდების პასუხისმგებლობა და კონსულტაციის გაწევა და იმ შემთხვევაში თუ გუნდმა გაიმარჯვა კონკურსში, მე როგორც სრულწლოვანი ხელმძღვანელი გაყვეს გუნდს უკვე ფინალურ ტურნირზე. ამ შემთხვევაში პატარა ექსკურსი რო გავაკეთე და კიდევ დავამატე ინფორმაციულად როგორც აღნიშნე საქართველოში 12 წელი უკვე Diamond Challenge-ის კონკურსი სტარტდება. სამწუხაროდ დიდ მასშტაბებს არ მოიცავს ხოლმე, თუმცა ხელმისაწვდომობა ნებისმიერ ახალგაზრდას აქვს 14-დან 18 წლამდე შეუძლიათ Facebook გვერდზე ნახონ ბრილიანტის გამოწვევა Diamond Challenge Georgia ნახონ და გამოიწერონ. დეკემბერში ცხადდება ხოლმე კონკურსი, რომლის შემდგომაც პირველ რიგში ხდება აპლიკაციის გაგზავნა, განაცხადის გაგზავნა. ამის შემდგომ საერთაშორისო ჟიური, მე მთელი სოფლის სხვადასხვა ქვეყნებიდან ისე რომ არც იციან ბავშვების სახელები და გვარები, არც ქვეყნები, არც წარმომავლობა, ავსებენ აპლიკაციას და საუკეთესო ქულებს ვინც აგროვებს. ამ შემთხვევაში საქართველოს შერჩეული იყო 22 გუნდი, ვინც საბოლოო ჯამში ფინალში გადავიდა. მიწოვლები იყვნენ, სადაც უკვე გააკეთეს 62 გუნდმა გააკეთა პრეზენტაცია, რის შემდგომაც უკვე ქართულმა ჟიურიმ, რომლებიც აგერ თქვენ წინა პოდკასტის თემა იყო, როგორც ნაკურები მაქვს და ვიცი, მოხალისეობა, წინ ეს ჟიურიც, მათ შორის Diamond Challenge-ის თანამშრომლებიც ვართ, ჩვენ ყველა ვართ მოხალისეები ამ შემთხვევაში და გვეამაყება ეს, რომ მოხალისეობრივად ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ ახალგაზრდებისთვის და ჟიურიც ვინც იყო დასაფასებელია მათ შორის საკმაოდ პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება მიიღეს 22 გუნდიდან ინდივიდუალურად დაუწერეს ქულები პრეზენტაციების შემდგომ საიდან შეირჩა 2 გუნდი, ერთ-ერთი გუნდი აქეთ ხობს წარმოქმნილი, მეორე გუნდი არის უკვე სოციალური მეწარმეობის მიმართულებით. საკმაოდ ძლიერი გუნდები იყვნენ. კი, ძალიან კონკურენტუნარიანი იყო თითოეული პრეზენტაცია და თითოეული იდეა. და ყოველ წელს მსგავსად არის ხოლმე შეიძლება ითქვას, რომ იდეები ერთმანეთზე უკეთესია. თან რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ბრილიანტის გამოწვევაში, ეს არ არის მხოლოდ იდეა, რომ იდეად დარჩეს. არამედ რაც ძალიან სასიამოვნო საინტერესო არის, თუმცა ისევ აღნიშნავ ჯერჯერობით საქართველოს მსოფლიო ჩემპიონი არ გამხდარა, მაგრამ იქნებ წელს გავხდეთ ამის ავაკაკუნდოთ სამჯერ იქნებ გავხდეთ წელს მსოფლიო ჩემპიონი, იმიტომ რომ
დელავერის უნივერსიტეტი გამარჯვებულ პირველ მეორე მესამე ადგილზე გასულ გუნდებს გადაცემს ფინანსურ ჯილდოს, რაც ჯამში $110,000 შეადგენს. საკმაოდ კარგი საჩუქარი პრიზი არის იმისთვის, რომ ეს გუნდები ვინც დაბრუნდებიან თავის სამშობლოში, თუ შეიძლება ამერიკელი გუნდი იყოს, შეიძლება იაპონელი, შეიძლება გერმანელი, შეიძლება ქართველი და ასე შემდგომ, პრეზენტაციების შემდგომ უკვე ამ მოგებული თანხით უკვე განხორციელება მოახდინონ თავიანთი ბიზნეს იდეის თუ სოციალური ბიზნესი. ამიტომ შესაბამისად ის პლატფორმა და ძალიან საინტერესო მიგნება ეს რაც ამ ახალგაზრდებს აქვს პლატფორმა, ციფრული პლატფორმა, ყველა ტელეფონზე ვარ დამოკიდებული სამწუხაროდ დღესდღეობით, ყველა ვიყენებთ და ამ პლატფორმაში სადაც ჩაშენებული იქნება განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის ვისი twin-იც შესაძლებლობა ზათ არის რომ ახალი ინფორმაცია მიიღოს და ხანდახან გვეუბნებიან რომ აი ინფორმაცია არ ქონდა. მათ შორის ალბათ თქვენი მსმენელიც არაერთი იფიქრებს რომ მე არასდროს გამიგია Diamond Challenge-ის შესახებ ინფორმაცია არ გქონია. ხო, სამწუხაროდ არ გვაქვს იმის ფინანსური საშუალება რომ ფართო მასებზე გავიდათ, მაგრამ ისეთი ორგანიზაციები, ისეთი ტელევიზიები, ისეთი პოდკასტები როგორც თქვენ მზადებით, ახლა ეხმარება ფართო მასებთან ინფორმაციის მიწოდებაში და შესაბამისად შეუძლიათ ესე მოიძიონ. ხოლო ეს პლატფორმა, რომელიც თუ იმედი მაქვს რომ მომავალში ნამდვილად გაცოცხლდება, იმუშავებს და იფუნქციონირებს, ახალგაზრდებს მისცემს საშუალებას, რომ ადვილად იპოვონ მსგავსი ტიპის შესაძლებლობები, ორგანიზაციები, ტრენინგები, ბანაკები, თუ პიროვნული, თუ სამეწარმეო კომპეტენციების განვითარების საშუალება. კი ბატონო. და რა სარგებელი ექნება ორგანიზაციებს, რომლებიც ამ პროექტს გამოიყენებენ, ან ვის რომ ახალგაზრდები, ხო? კითხოთ. მაგრამ ორგანიზაციებს რა სარგებელი? იდეა მათია, ეს Youth Gate რა უნდა იყოს, სრულიად შესაძლებელია რომ აქ სხვა იდეა მჯდარიყო, ახლა სხვა ბიზნესით და არ ვიცი, მათი იდეა რა ორგანიზაცია, რა პრიორიტეტი ექნება იმ ორგანიზაციებს, რას მიიღებენ სანაცვლოდ, რომ ბავშვები ჩაერთვებიან ამ მათ პროგრამებში. წერა როგორც ისაუბრე ახალგაზრდების პრობლემაზე, პრობლემა ასევე გააჩნიათ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ცდილობენ უამრავ სოციალურ ქსელზე და უამრავ პლატფორმაზე გავრცელონ ინფორმაცია, მაინც ვერ გადიან იმ აუდიტორიაზე, რომელიც მათ ესაჭიროებათ, ანუ ახალგაზრდებზე. მიუხედავად იმისა, რომ იყენებენ ამ რეკლამებს, რომლის საშუალებაც აქვთ სოციალურ ქსელებზე, კვლევის მიხედვით დაახლოებით 5-დან 10%-მდე გადიან ხოლმე საჭირო აუდიტორიაზე, რომელიც ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ჩადებული რესურსების მიუხედავად სასურველ შედეგს მაინც ვერ იღებენ. შესაბამისად, ეს აპლიკაცია დაეხმარება მათ, რომ პირდაპირ გქონდეთ აუდიტორია მზად და იქ ფილტრაციის მიხედვით, ასევე პირდაპირ დამზადებული აუდიტორიის მიხედვით მარტივად მოიპოვონ დამსწრეები და შესაბამისად, გარდა იმისა, რომ ახალგაზრდები განვითარდებიან და მარტივად შეძლებენ ინფორმაციის მოპოვებას, ასევე ორგანიზაციები მარტივად გავრცელებენ ინფორმაციას. იმიტომ რომ საგმად ადვილად მიწვევიან და ერთგვარი კატალიზატორი ხდება, ასე რომ ვთქვათ, რომ გაუმარტივოს ინფორმაციის, გაუმარტივოთ თქვენ. და სხვათა შორის ასევე სოციალურ ქსელს გააჩნია, როგორც ყველამ ვიცით, თავისი ალგორითმი, რომლის დამარცხებაც ძალიან რთულია, იმიტომ რომ ის შეიძლება რაღაც კონკრეტული რაღაცების შესრულების შემდეგ ან გავიდეს ფართო მასშტაბზე, ან არ გავიდეს. შესაბამისად, აი როგორც წეგან კვლევები ვაჩვენე, ძალიან ცოტა აუდიტორიაზე გადიან ხოლმე საბოლოოდ. და რაც შეეხება ვებსაიტებს და გვერდებს, რომლის მოძებნაც Google-ში შესაძლებელია, მაგაზე ძირითადად არც გვაქვს ინფორმაცია, პირადად არც მე არ მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ აქტიური ვარ, რომელიც ძალიან სამწუხაროა. ამიტომ ჩვენი აპლიკაცია დაეხმარება როგორც ახალგაზრდებს, ასევე ორგანიზაციებს, რა თქმა უნდა, თავისი სრულებისგან გამომდინარე. აქვე იქნება ალბათ ძალიან საინტერესო ერთია სამოქალაქო სექტორის საკითხი, რაზეც სავარაუდოდ ანი და დათო აკეთებენ აქცენტს, იმიტომ რომ ძირითადად მაინც საზოგადოებრივი სექტორი, იგივე არასამთავრობო ორგანიზაციები აქტიურობენ ხოლმე განვითარების კუთხით. მეორე არის საჯარო სექტორი, რომელიც ასევე აკეთებს რაღაც აქტივობებს და ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნეს სექტორი, რომელსაც აქვს სოციალური პასუხისმგებლობა და ხშირ შემთხვევაში
ბევრ ბიზნეს ორგანიზაციას აქვს ხოლმე ახალგაზრდებისთვის რაღაც შესაძლებლობები. განსაკუთრებით დიდი ორგანიზაციები ვინც არიან, რომ დამატებითი მოხდეს მათი განვითარება მომავალში ეს სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით გაძლიერება და ასე შემდეგ. მაგალითად Diamond Challenge-ის შემთხვევაში ხო კონკრეტულად ამ ხო, ჩართული იყო როგორც ვიცი ერთ-ერთი კომპანია. არაერთი კომპანია იყო, მაგრამ ერთ-ერთი კონკრეტულად ეს იყო რუსთავის აზოტის საწარმო, აზოტის ქარხანა, რომელმაც თქვა აი პასუხისმგებლობა რომ გამარჯვებულ გუნდს თუ ისინი იქნებიან რუსთაველები ამ შემთხვევაში არის გადააცოს გაუმართლად, ეს რომ გამარჯვებულ გუნდს დავაფინანსებთ ამერიკაში მოგზაურობით და ახლა საუბარი არის ბილეთის შეძენის თანხაზე. ეს არის 7500 ლარს გადაცემდნენ გამარჯვებულ გუნდს იმისთვის რომ დაეფინანსებინათ მათ თავისი რაღაც. რა თქმა უნდა ძალიან დიდი შეღავათი არის და აქვე რა ვიცი ბიზნესებს მოუწოდებ რომ რადგან Diamond Challenge ეს არის საშუალება პიროვნული განვითარების და იმ სამწარმოო კომპეტენციების განვითარებისთან ბიზნესზე გვაქვს საუბარი დელავერის უნივერსიტეტი ამბობს რომ მე ვაფინანსებ გამარჯვებული გუნდისთვის ადგილზე ცხოვრებას ვაფინანსებ ამ კონკურსში მონაწილეობას და კიდევ ვინც გაიმარჯვებს იმას ვაძლევ ფინანსურ საშუალებას ასე ვთქვათ ფინანსებს მაგრამ მოგეხსენებათ საქართველოსთან ამერიკაში წავხვიდე მხოლოდ 3 დღით ძალიან რთულია დამღლელი და გაუჭირდება ბავშვებს. ამიტომ ჩვენ დამატებით ვაძლევთ საშუალებას ჩვენი ორგანიზაციიდან განათლების და მართვის გუნდიდან და SICA საკანონმდებლო ინსტიტუტის ქართული ასოციაციიდან, რომლებიც არიან პარტნიორი ორგანიზაციები Diamond Challenge-ის ამ შემთხვევაში და ჩვენი ორგანიზაციების ფარგლებში ხორციელდება. ვაძლევთ ახალგაზრდებს საშუალებას, რომ დამატებით კიდევ რამდენიმე დღე გაატარონ ამერიკაში, მათ შორის მოხდეს შეგუება, იმიტომ რომ ფრენის შემდგომ ახალგაზრდა ორგანიზმისთვის განსაკუთრებით რთულია ადაპტაცია და მერე უკვე მოემზადონ კონფერენციისთვის. იქ ნიუ-იორკში რამდენიმე მნიშვნელოვანი ადგილის ნახვა, მათ შორის გაეროს სათაო ოფისის ნახვასაც ვაპირებთ, იქ ვაშინგტონში პრეზიდენტების მუზეუმის ნახვას და ასე შემდეგ. და მოუწოდებთ თუ ვინმე სურვილი იქნება, შეუძლიათ მხარში გაუდგნენ ახალგაზრდებს და როგორც აზოტმა გააკეთა, რომ გარკვეული თანხის მობილიზება მოახდინა ახალგაზრდებისთვის ტრანსპორტირების ხარჯი აენარის გაურებინა, მეტნაკლებად სხვა კომპანიებსაც აქვს საშუალება ამ fundraising-ში, მიიღონ მონაწილეობა, crowdfunding-ში, რომელი ტერმინს გვიდა ის გამოვიყენოთ, მიიღონ მონაწილეობა და ახალგაზრდები უფრო მეტად გააძლიერონ მათი ფინანსური რესურსით, რაც ძალიან დაეხმარებათ მათ მომავალში კიდევ უფრო მეტად საინტერესოდ გაატარონ ის დღეები ამერიკაში. დიახ, საკმაოდ ისეთი მოწოდება არის, ვფიქრობ რომ მოგვისმენენ და გაითვალისწინებენ. და კითხვას რა შეეხება მორი კითხვას როგორ ხედავთ გაფართოების გზებს, ანუ არა მარტო საქართველოში რომ იყოს ეს პლატფორმა, არამედ ან ნებისმიერ მსოფლიოს ნებისმიერ რეგიონში. ჩემ ჯერა რომ ეს პრობლემა მხოლოდ საქართველოში არ არის და არის კიდევ სხვა ქვეყნებშიც, და ჯერ ვაპირებთ საქართველოში გავიკვლიოთ კვალი და შემდეგ გადავიდეთ სხვა ქვეყნებზე და გავხადოთ ჩვენი პროექტი მასშტაბური უფრო და ასე ვაპირებთ რომ გავცელოთ. ხო, ალბათ საქართველოს იქნება როგორც პილოტირება, ხო, საათდელი რამდენად იმუშავებს და მე უკვე დღესდღეობით აი ტექნოლოგიები ისე მიდის რომ თარჯიმანი ახლა არის თან სულად არ გამოვიდეს, მაგრამ თარჯიმებს აადასტურებს ტექნოლოგიები და სავარაუდოდ მარტივი იქნება ალბათ ამ პლატფორმის სხვა ენებზე ნებისმიერ ენაზე შეიძლება ითქვას, სადაც არ უნდა იყოს საჭირო, რა ვიცი, ინდოეთში იქნება საჭირო, ევროპაში იქნება საჭირო, თუ გერმანიაში, თუ საფრანგეთში, თუ საერთოდ ყველა ენაზე შეიძლება ალბათ მე უკვე ამის ავტომატური გადათარგმნაც. ხო, თქვენ შორის ჩვენი პრობლემა რაც არის ერთადერთი ეს არის პირველი 90 დღე პირველი სამთო ჩვენი აპლიკაციისთვის, რომელიც მოიცავს აი ამ ჩვენი მომხმარებლების მოძიებას, გარდა ორგანიზაციებთან პარტნიორობა, ასევე თვითონ ახალგაზრდების მოპოვება. სწორედ მაგისთვის ლოგიკურია, რომ პირდაპირ საერთაშორისო დონეზე ვერ გავართ, იმიტომ რომ ჯერ თვითონ ადგილობრივ დონეზე როგორც ახსენეთ საპილოტო ვერსიად გვჭირდება რომ განსაზღვროთ ჩვენი აპლიკაციის მოქმედება, როგორი მოქმედებს საქართველოსზე და შემდეგ უკვე წარმატების შემდეგ გადავართ საერთაშორისო დონეზე, რომელიც იქნება ძალიან კარგი. ეს შენიშვნა ასე ქონდა ბრილიანტის გამოწვევის მსაჯებისგან, შენიშვნა არა, ცუდი ტერმინია, უფრო
ანუ საერთაშორისო რატო, ანუ პირდაპირ საერთაშორისოდ რატო არ განსაზღვრეთო, თუ რას გულისხმობთ? არა, ესეთი კითხვა გქონდათ ჩვენთან, რომ პირველი 90 დღე როგორ იქნება თქვენ შემთხვევაშიო. იმიტომ რომ ყველაზე კრიზისული არის ბიზნეს იდეებისთვის ზოგადად პირველი თვეები და ჩვენგან აინტერესებდათ ეს ჩვენს მიერ განხორციელებული მოქმედებები. და საკმაოდ დაგვეხმარა შემდეგ ეს კომენტარები უკვე საქართველოს ფინალისთვის და შემდეგად უკვე გამოვასწორეთ ყველაფერი და გავიმართეთ. გასაგებია. კი მივხვდი, ესე იგი ეს მაგრამ ჩვენ არ შევაკეთ ემოციურ ნაწილს. ანუ რა არის, ანუ ის ემოცია, როცა არ ელოდებ. მე მახსოვს, რომ ჩემთან ახლოს იჯექი და ამბობდი, რომ აი რა ვიცი ხა მე კი არ ველოდებ გამარჯვებას, მაგრამ თუ გავიმარჯვებ და რაღაც ესეთი წინადადება. და დამამახსოვდა, რომელმა ბავშვმა თქვა ეს, როცა გამოაცხადა შენი სახელი და გვარი. აი რაღაცა როგორი ემოცია იყო, ან რამდენად ელოდებოდი, მოლოდინები რა იყო და ნუ რა იგრძენი, როცა გამარჯვებულად დაგასახელს. სიმართლე რო გითხრათ, არ ველოდი, იმიტომ რომ მეგონა რომ ზოგადად საქართველოს ფინალში მოხვედრა არ არის ძალიან მარტივი და რა თქმა უნდა დიდი კონკურენცია იყო საქართველოს ფინალზე და მეგონა რომ აი ძალიან ბევრი გუნდი ვიყავთ თანასწორად და მაინც შეიძლება გაგვიმარჯვა, არ გაგვიმარჯვა, მაგრამ ყველაზე კარგი ის არის რომ მე და ჩემმა გუნდის წევრმა მივიღეთ მონაწილეობა, იმიტომ რომ მიგვიღო გამოცდილება. ჩვენი მოტივი არ იყო რომ აუცილებლად გაგვიმარჯვა და ბოლოს როდესაც გავიგეს რომ ვაი ჩვენი გუნდი, ჩვენი ბიზნეს იდეა გამარჯვებულია, ძალიან განსაკუთრებული ემოცია იყო, იმიტომ რომ როდესაც მიდიხარ გამოცდილების მისაღებად და მაქსიმალური შედეგის სრულდები, უფრო განსაკუთრებული გრძნობა არის და ძალიან გაგვხარდა, ახლა ემოციებში ვარ, ცოტა ავწითდი და ბედნიერება. საინტერესო იყო გვერდიდან დანახვა ამ ყველაფრის. კი, ძალიან კაი ხო, როდესაც თითოეული მონაწილე ელოდებოდა იმ ბოლო გადაწყვეტილების გამოცხადებას და ყველა მომარჯვებული იყო თავის smartphone-ებით, რომ ჩაეწერა ვიდეო. ემოცია ხა? კი, და ეს ძალიან დასაფასებელია, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, გაიმარჯვებდნენ თუ ვერ გაიმარჯვებდნენ, თუმცა მან მონაწილეობა უკვე გამარჯვებას ნიშნავს. მზად იყვნენ. ეს რას ნიშნავს? როდესაც შენ ხარ მომარჯვებული, კამერა ისე გაქვს ჩართული, რომ სხვა მხარეს იღებ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ მზად ხარ სხვისი სიხარული გაიზიარა. და სხვისი სიხარული არ გვეჭდა. ძალიან კარგი იყო და დასაფასებელი იყო ეს თითოეული მათგანისგან, ვინც უამრავ ვიდეო გადაიღეს იქ. მეც მაქვს გადაღებული ესეთი კარგი. ორ რაუნდად ჩატარდა ფინალი. პირველი რაუნდი სოციალურ საწარმოებს ეხებოდა, მეორე ნაწილი ეხებოდა უკვე ბიზნესებს ამ შემთხვევაში. და ეს ორივე რაუნდში ძალიან საინტერესო იყო და ეს გადაღების პროცესი განსაკუთრებით ჩემპიონების როგორც ერთ გუნდზე, ასევე მეორე გუნდზე, როდესაც გაოცებულები იყვნენ და სიურპრიზივით იყო. რა თქმა უნდა, ყველა ელოდებოდა იქ გამარჯვებას, მე ესე ვფიქრობ. გულის სირმეში მაინც რომ მონაწილეობ, მაინც რაღაც დაშვებას აკეთებ, მაგრამ აქ იყო ინდივიდუალური მატრიცული სისტემით შეფასება მსაჯების მიერ, როდესაც აღარ მახსოვს რამდენი საჯი, 7 საჯი იყო მთლიანობაში. ინდივიდუალურად თითოეულ სხვადასხვა კრიტერიუმებით აფასებდნენ თითოეულ მომხსენებელს, იწერება ქულები, შემდგომ ეს ქულები ჩამდება და გამოდის საშუალო არითმეტიკული საბოლოო შედეგი. ამიტომ მაქსიმალურად იყო დაცული ობიექტურობა. ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვით, რომ რაღაც მიკერძოებული იყო რომელიმე გუნდის მიმართ. დიახ, ანუ ქულებით, აი ამ სათითაო ქულის დაჯამებით მოხდა საშუალო არითმეტიკულის გამოთვლით ხდება უკვე საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. ზოგადად არა მარტო Diamond Challenge, არამედ ნებისმიერ კონკურსში გამარჯვებას, იმ ემოციებს აქვს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ადრენალინი, რომელიც ნებისმიერ საწარმოო კომპეტენციებზე საუბრობ და ზუსტად კონკურენცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანი. კონკურენცია, შეჯიბრებითობა, გამარჯვების მიღწევა, თუმცა აქ ძალიან დასაფასებელია ყოველთვის განსაკუთრებით პატარა ასაკში ემოციური თვალსაზრისით, რომ ჩვენ შვილებს, ჩვენს მოსწავლეებს, ახალგაზრდებს მივცეთ საშუალება, რომ იზეიმონ რაღაცის მიღწევა. შეიძლება ეს იყოს ძალიან ელემენტარული. რა ვიცი, არ აქვს უშუალო თასმის შეკვრა, თუ რა ვიცი, მაგიდიდან თებშის გადადება, სადაც სხვაგან, ან გარეთ სხვა თებში, რაღაც მithuetes თუ ეს ჩემპიონობას ეხება, ეს ძალიან კარგია და აღნიშნული, იმიტომ რომ ეს ამითაც გვაძლევს ემოციურ ზრდას, რაც ჩვენს ტვინის უჯრედებს უფრო მეტად ანვითარებს. რაც გამარჯვების მოპოვება კიდევ უფრო მეტად წაგვახალისებს ცხოვრებაში და მეტ სტიმულს გვაძლევს, რომ უფრო მეტად განვითარდეთ,
როცა უკვე დასულ ცხოვრება შეუდგებით, კარიერულად უფრო მტკიცებ ვიყოთ და გამარჯვება შეგვიძლია. თუმცა აქვე გასათვალისწინებელია დამარცხებისთვის მზაობაც. რომ დამარცხება არ ნიშნავს უტოპიას და სამყაროს დასასრულს. დამარცხებასთან შეგუება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ შენ არ იცი დამარცხება, ვერასდროს დააფასებ გამარჯვებას. და ეს ამის შედარება ძალიან მნიშვნელოვანია. როცა ესეთი კარგი მენტორი გყავს, ორივე სასიამოვნოა, ესე იგი გამარჯვებაც და დამარცხებაც. კი, ახაბერ ბენდუკიძე ამბობდა ხოლმე, მისგან ყოველ შემთხვევაში გაგონილი, ან ვიმარჯვებთ, ან ვსწავლობთ. ძალიან კარგი სიტყვებია, რომ დამარცხებას არც გამოვიხენებთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში. გავიმარჯვე, ან ვისწავლე. ვერ გავიმარჯვე, მაგრამ ხო, რომ პრეზენტაციის უნარები განვივითარე. ბიზნეს გეგმა დაუწერეთ, ხო, ამ შემთხვევაში ამ ახალგაზრდება ამათაც თუ სტრესი დაუძლიე. კი ბატონო, სტრესი დაუძლიე, თანადოლები გავიცანი, რაღაც ერთ-ერთ უნივერსიტეტში მოხდა, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში მოხდა ეს დაჯილდოება. ის უნივერსიტეტი ვნახე, რა ხდებოდა, იქ გავიცანი, იქ მენტორებს შეხვდი, რომლებიც თავის სხვადასხვა მიმართულების პროფესიონალები არიან, კომუნიკაცია დავამყარე, აგერ სტუდიაში პოდკასტის ჩაწერაზე მოვედით და ასე შემდეგ უამრავი შესაძლებლობები არის. მათ შორის წერანას ვახსენე ის crowdfunding-ი, ანუ ფინანსების მოძიება. კი, სამწუხაროდ არ აქვს ისეთი მდგომარეობა, რომ რომელიმეს ესე ოჯახში ქონდეს გადადებული თანხა, რომ შვილო რაც გჭირდება მთლიანად აგერ მიბრძანე და ამერიკაში დაიფინანსე. ამიტომ ესეც უნარია, რომ მათ შეძლონ ბიზნესების დაინტერესება, სოციალური პასუხისმგებლობის გაღვივება, თუ სხვადასხვა ორგანიზაციების ადგილობრივი ხელისუფლება იქნება, თუ რაც იქნება, რომ მათგან მოიპოვონ თუნდაც მცირეოდენი დაფინანსება, ეს მათ უნარებზე უკვე დამოკიდებული. ერთია გამარჯვება, მაგრამ მეორეა გამარჯვებამდე მისასვლელი გზა, რაც ჯერ კიდევ წინ არის. ესე იგი, დავიწყოთ თუ ანის. თუ დღეს ეკრანთან ზის ახალგაზრდა, რომელსაც გონია, რომ მისთვის შესაძლებლობა არ არსებობს, რას ეტყოდით მას? ვეტყოდით იმას, რომ არ უნდა დაანებდეს ეს შესაძლებლობა, შანსი ყველაფერს დედამიწაზე და მეც ეგრე მეგონა, რომ უბრალოდ ვერ გავემარჯვებდით და ესე მივდით, მაგრამ ყველაფერს აქვს თვითონ შანსი რა. ამ მოგების შემდეგ დავუჯერე, რომ მართლა მაქვს შესაძლებლობა, რომ მოვიგო ცხოვრებაში და არ დაანებდეს არასოდეს ეს არის თვითონ. ანის რამის დამატება ხარ სურს? აი, სიქას სლოგანს გამოვაყენებ, მეტი შეგიძლია უძრებ გონია. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რთულია იპოვო ის პროექტები, რომელიც შენ გჭირდება, მაგის მიუხედავად მაინც არაფერი არ სრულდება, იმიტომ რომ ადამიანის განვითარება ნებისმიერ ასაკში არის შესაძლებელი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ხარ მაგალითად 13 წლის, 30 წლის, 25 წლის, მაინც შეგიძლია განვითარდე, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება. ამიტომაც არ გაჩერდე. ხო, აქ მნიშვნელოვანია, ცოტა ტრანსპარენტულიც ხო, რომ სტაბედის მონახევრია ესეთი გამართვამი არსებობს. ამას თუ სიღრმეში დაუკვირდებით, რას ნიშნავს სტაბედის მონახევრია. ანუ ჩვენ გვაქვს საშუალება ცხოვრებაში, რომ რაღაც ნაბიჯი გადავდგათ და შემდგომ ამ რაღაცა ნაბიჯის მერე ან გაგვიხარდეს, ვიზეიმოთ, მოდი გამოვიხენოთ, ან ვიზეიმოთ, ან ვინამოთ. მაგრამ მეორე საშუალებაც არის, რომ რაღაც ნაბიჯი არ გადავდგათ. ამ შემთხვევაში ცალსახად არაფერი საზეიმო არ გვექნება. ანუ თუ ვცდით, ეს უკვე იმას ნიშნავს, ნებისმიერ გვაყავს და შამპანურს. ხო, შამპანურს შეგვიძლია ვერ დავიოთ ბოლოს, კი ბატონო. ამიტომ ცდა რაღაცის ყოველთვის მიუხედავად, მადლობა ანი, ძალიან კარგად ხო მიუხედავად ასაკისა, კი სამწუხაროდ 25 წელს არ გასცდა, მაგრამ ნებისმიერ ასაკში უნდა საერთოდ რაღაცის გაკეთება, რაღაც სწავლა. ის პლატფორმა, რაც ახალგაზრდებს აქვს მოფიქრებული, ეს YouthGate-ი, მე მაგალითად ვისურვებდი, რომ მარტო Youthებზე, ახალგაზრდებზე არ იყოს გათვლილი და სამომავლოდ შეიძლება მე ვფიქრობ, რომ სჭირდება ზედა. ამ ხუთმა ხალხმაც რა დავაშავეთ, არა? ხო, ჩვენზეც შესაძლებელია იყოს გათვლილი, რომ არის შესაძლებლობები ყველასთვის მიუხედავად ასაკისა და თუმცა საწყის ეტაპზე YouthGate ძალიან კარგი შესაძლებლობაა. მე ჯერ ეს გააკეთე და მე გააფართოვეთ მაშინ, ხო, იმიტომ რომ Olders Gate შეგიძლიათ გააკეთოთ შემდგომ. ან სხვა რაღაც. ანუ ესე იგი, რომ შევაჯამოთ ახლა ბოლოს რაც ისაუბრეთ, ანუ თქვენი აზრით რატომ კარგავს დღეს ბევრი ახალგაზრდა შესაძლებლობის ინფორმაციის ნაკლებობის გამო თუ ინიციატივის გამო? მე დავაწყებ, მოდი და მე ახალგაზრდება დავამთავრე. ჩემი შეხედულებით უფრო
არ უყვართ დაგემოვნება რაღაც კერძების. არა პირდაპირ ვამბობ, მას ფიგურალურად ვამბობ. იმიტომ რომ ამბობენ რომ მე ეს არ მომეწონება. არ მინდა, მაგრამ ძნელია თქვა რაღაცაზე არ მინდა, სანამ გასინჯული არ აქვს. აი რომ გასინჯო, მე შეიძლება თქვა რომ მოგწონს თუ არ მოგწონს. რაც არ გაგისინჯავს, ეს მეტაფორულად რო გადმოვიდანოთ, რაც არ გაგისინჯავს, იმას ძნელია. შეიძლება შენი სტერეოტიპული შეხედულება გქონდეს, თუმცა ეს არ იყოს მყარი. ამიტომ ჯობია ცდა საჯაროდ გამოსვლათ, გამოსვლაზე აგერ მე მგონი ერთ-ერთი შემდგომი პოდკასტი გვექნება დებატებზეც ჩვენ ხოლმე და დებატებზეც ვისაუბრებთ. აი ხშირია ხოლმე რომ აუდიტორიასთან მეშინია გამოსვლის ვამბობთ. არ მინდა არ მომწონს იქ მეორე თვალი გვიყურებს. კი, შეიძლება მასაც იყოს, მაგრამ რა შეიძლება ყველაზე ცუდი მოხდეს? სიტყვა დაგავიწყდეს? დაიბნე? დააქცინო? რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს ეს? ხო არც ისე დიდხანს. სხვადასხვა დავამატებ, რომ ერთხელ თქვენ ბატონ გიორგი მითხარით, როდესაც მე შინდა ზუსტად აი ამ ბრილიანტის გამოწვევის წინ, რომ მეთქი იქნებ ენაამებას, იქნებ რაღაც სიტყვები დამოუწყდეს და თქვენ მითხარით, რომ ყველაზე უარეს შემთხვევაში რა შეიძლება მოხდესო. და მაგის მერე ეგ წინადადება უკვე დავიმახსოვრე, ტვინში გამიჩნდა და ყოველთვის როდესაც მაგალითად მეგობრებთან მოქვს რაღაცა ურთიერთობა და რჩევა სჭირდებათ, ყოველთვის ვიკითხები, ყველაზე უარეს შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს. და მე რო იაზრებენ ხოლმე, მე აღარ ეშინიათ ხოლმე და დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მაგ წინადადებას. ანუ წარმოადგენენ უარესი და უკეთესი გამოვა. ხო, ან უარესი მაინც არაფერი არ ხდება ისეთი რა. სტატ ღირს ნებისმიერ პროგრამაში. და მაგიტო ვამბობთ ხოლმე, რომ განსაკუთრებით სკოლებისთვის დღესდღეობით ცოტა დეფიციტურია მსგავსი აქტივობები სამწუხაროდ. შეიცვალა რაღაც სიტუაციები, მაგრამ მთლიანობაში რაც კი შესაძლებლობა აქვს განსაკუთრებით ახალგაზრდებს ყველას მოვუწოდებ, რომ მაქსიმალურად ბევრგან ცადონ, ბევრი პროგრამა გაცინჯონ, ბევრი აქტივობა, ასე ვთქვათ, დააგემოვნონ, იმიტომ რომ აუცილებლად იპოვნიან მათთვის ყველაზე საინტერესოს, რამაც შეიძლება ერთად ცხოვრება წარმართოს და სამეწარმოო კომპეტენციებთან მიმართებაში ზუსტად ისე წარმართოს. მათი უნარები იმ კუთხით განვითარდეს. იმის მერე რაც ეს ნახეს რაღაც ბანაკში მიიღეს მონაწილეობა, რაღაც აქტივობაში მიიღეს მონაწილეობა, სკოლა არ უნდა იყოს მარტო წიგნები და მარტო ფორმალური განათლება, იქ აუცილებლად საჭირო არის სხვადასხვა ინტერაქცია, რაც გონებას კიდე სხვანაირად გახსნის. ანუ ინიციატივების ნაკლებობა არის თქვენი პასუხი. ჩემთვის მაგალითად უფრო ესე რომ ვთქვა, როდესაც უკვე გიჩნდება იმის იდეა, რომ რაღაც აქტობებში მიიღო მონაწილეობა, ეგ უკვე ინიციატივაა ჩემი აზრით და შესაბამისად უფრო ამ აქტობების შესახებ ინფორმაციის ვერ მოძიება არის პრობლემა. იმიტომ რომ როდესაც უკვე გინდა ფიქრი გიჩნდება იმაზე, რომ ფიქრობ, რომ აი მოდი მე რაღაც ორგანიზაციას ვიყავი, სადაც აი ტრენინგს დავესწავლე და განვითარდები. ხო ეს უკვე ინიციატივაა ჩვეულებრივ და როდესაც შემდეგ უკვე ტრენინგებს და აქტობებს ეს წლები აქტიურად ხარ ჩართული, მე უკვე სხვა სახის ინიციატივა ავტომატურად მოგდის თავში. შესაბამისად ვფიქრობ, უფრო ეს აქტობის შესახებ ინფორმაციის მოძიება არის პრობლემა. თუმცა მაგიტო შექმნით ეს იუგეია. ძალიან კარგი პასუხი იყო. ტონუსში მოყავს, ანუ ახალგაზრდობა, ესე რომ ვთქვათ. და რა ვიცი, რომ შევაჯამოთ, ესე იგი, პროექტიდან გავედი საერთოდ და რაღაც უფრო გლობალური კითხვის დასმა მინდა. ანუ აი განათლების საერთო ჯამში, ანუ განათლების სისტემის შეცვლა რომ შეგეძლოთ, პირველ რიგში აი სასკოლო პროგრამებში რა შეცვლით? აი როგორც ბავშვები ხართ და თქვენ რას ხედავთ ამ მიმართულებით? შესაძლოა. ჩემი აზრით აი რაც ბატონო გიორგი თქვა რომ სკოლა უნდა იყოს ფორმალური განათლება. სხვა შეიძლება ინტერესებდეს არა მათემატიკა და ქართული, არამედ მაგალითად ბიზნეს განხილვის და არ არის სკოლებში ესეთი საშუალება რომ ისწავლებოდეს და ჩემი აზრით უნდა დაიმატოს საგნები და არჩევითი უნდა იყოს ალბათ რომ მაგალითად ისწავლებოდეს ბიზნესი, სოციალური და ასე შემდეგ.
კიდევ დავამატებთ იმას, რომ ზოგადად უკვე საქართველოს განათლების სისტემის მიხედვით მოსწავლე არ ფოკუსირდება განათლებაზე, ფოკუსირდება რომ ნიშანი მიიღოს და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ანუ ყველასთვის ეგრე არ არის, მაგრამ ზოგადად საქართველოს განათლების სისტემა არის გატენილი თეორიული მასალით და ჩემი აზრით უფრო პრაქტიკული სამუშაოები, მაგალითად მართალია ის რომ ეს პროექტები ბევრ საგანში არის, თუმცა უფრო აქტიურად უნდა იყოს ეს ყველაფერი. ასევე მაგალითად შეიძლება ჩვენ ვისწავლოთ მაგალითად სამოქალაქოში ბანკი რა არის, მაგრამ ასევე საჭიროა ფული როგორ მართოთ იმის სწავლა. იმიტომ რომ სკოლა როცა 12 წელი ატარებს სკოლაში, ანუ ეს პერიოდი სკოლაში ხარ განათლებაში, ასევე ცხოვრებისთვის მზად უნდა გამზადებდნენ. იმიტომ რომ როდესაც უკვე 18 წლის ხდები სრულწლოვანი ხარ და უკვე ბანკთან იწყებ ურთიერთობას, სამოქალაქო უფლებებს ეცნობი უკვე რეალურად, გჭირდება ის რაღაც პრაქტიკული ცოდნა და ეს ფიზიკურად არ გაქვს. და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და იმედია რომ მომავალ წლებში ეს ყველაფერი გამოსწორდება. მე პირადად ვერ გეტყვით რომ მე ქვეყანას აქვს უკეთესი, თუმცა ყოველ შემთხვევაში რაღაცები რომ შეიცვალოს, ცუდი არ იქნებოდა. გიორგის აზრით ასახად მნიშვნელოვანია ამ კითხვა ძალიან კომპლექსურია. ეს ასახად მარტივი პასუხის გაცემა ამაზე რა თქმა უნდა არ იქნება. მარტივი, თუმცა რამდენიმე ახლა ვფიქრობდი, სანამ ეს ახალგაზრდები საუბრობდნენ, ძალიან საინტერესო შეხედულებები ჰქონდათ ნამდვილად. ვფიქრობდი რა არის მნიშვნელოვანი კომპონენტები იმის, რომ უკეთესი განათლების სისტემა ჰქონდეს. მე მიმაჩნია, რომ ეს პირველი სკოლა უნდა იყოს აბსოლუტურად დეცენტრალიზებული და სკოლის მართვაში, სკოლის ადმინისტრაციის გარდა და ძირითადი კომპეტენციები რაც აქვს სკოლა, იმის გარდა მართვაში არ უნდა ღებულობდეს სხვა მონაწილეებს. გადაწყვეტილებას უნდა ღებულობდეს სკოლა პირველ რიგში, დამოუკიდებლად. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. გარდა მაგისა, სკოლა უნდა იყოს ღია და საჯარო დაწესებულობა განსაკუთრებით თემისთვის და სკოლა არ უნდა იყოს ჩაკეტილი მხოლოდ ბავშვებისთვის და მხოლოდ პედაგოგების. სკოლა უნდა იქცეს სათემო ცენტრად. მათ შორის საღამო საათებში თემი, საზოგადოება უნდა იყოს სკოლაში ჩართული და სკოლის განვითარებაში უნდა ღებულობდნენ მონაწილეობს, მათ შორის არაფორმალური ღონისძიებებით. და მესამე რასაც ესე ოღონდ ძალიან ზედაპირულად ვამბობ, რა თქმა უნდა ეს მიუხედავად იმისა, რომ განათლების ადმინისტრირების მაგისტრი ვარ, ღრმა კვლევებს არ ეფუძნება ახლა თქვენს კითხვაზე ჩემი პასუხი და მესამე რასაც დავამატებდი, სკოლას უფრო მეტ არაფორმალური განათლების ელემენტებს შემოვიდათ. ისეთი პროგრამები თუნდაც როგორც არის მაგალითად ეკონომიკის სწავლა. მათ შორის შეიძლება იყოს Diamond Challenge-ის ერთ-ერთი ინსტრუმენტი ან ეკო-კლუბების უფრო მეტად განვითარება, განსაკუთრებით საჯარო სკოლებზე ეს საუბარი, რაც დეფიციტი არის ხოლმე. მაგალითად დებატ-კლუბების განვითარება სკოლაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებს შეეძლოთ თამამად თავისი კრიტიკული აზრის დაფიქსირება. კრიტიკულ აზრში რას გულისხმობ ახლა? შეიძლება ჩვენ ოსანელმა დარწმუნებული ძალიან კარგად იცის, მაგრამ კრიტიკულ აზრში გულისხმობ, რომ რაღაც თქვა, თუნდაც არაპოპულარული აზრი და მიმღებლობა იყოს, რაც დღესდღეობით ცოტა დეფიციტი გვაქვს ამის და გვიჭირს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის აქტივობების განხორციელება და უმნიშვნელოვანესია მსგავსი ტიპის აქტივობების განხორციელებაში ჩართული იყოს როგორც თავად სკოლა და პედაგოგები, ასევე სკოლის მოსწავლეების მშობლები, ბიზნესი და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში იქნება სკოლა უფრო ძლიერი და ორიენტირებული უკეთეს მომავალზე. სკოლა რაც უფრო დაკეტილი იქნება, სადაც შეღწევა უფრო რთული იქნება და მართული იქნება ვერტიკალური მოდელით, ზემოდან ქვემოთ, მით უფრო ცუდი განათლების ხარისხი ექნება ქვეყანას, საქართველოშიც და სხვაგანაც. თუ ავიღებთ მაგალითად ევროპულ ფინურ მოდელს, თუ ავიღებთ მაგალითად ან სხვა ნებისმიერ განვითარებული ქვეყნის მოდელს, გაცილებით უფრო ღია არის სკოლა და მზა არის ნებისმიერი თანამშრომლობისთვის. მათ შორის საქართველოში არის შესაძლებელი ძალიან ბევრი კერძო სკოლა. მზად არის თანამშრომლობისთვის და რეკლამაში რო არ ჩამეთვალოს ახლა არ ვიტყვი კონკრეტულად, მაგრამ მეორე გუნდი ეს ახალგაზრდები თუ ერთ-ერთი საჯარო სკოლიდან არიან, მეორე გუნდის გამარჯვებულები არიან კერძო სკოლიდან, ერთ-ერთი კერძო სკოლიდან და ეს აბსოლუტურად შემთხვევით ჯიურის გადაწყვეტილებით არანაირი დაგეგმარებით არ მომხდარა, მაგრამ ეს ძალიან კარგი მოდელია, რომ კერძო სკოლები უფრო მეტად თანამშრომლობენ მსგავს ტიპის აქტივობებში
და პროგრესულად მოაზროვნე ახალგაზრდები და პედაგოგები არიან ხოლმე საჯარო სკოლებიდან ჩართული და მადლობა იმ თითოეულ ადამიანს ვინც წელს ჩაერთო ამ Diamond Challenge-ში, ვინც გასული 11 წლის განმავლობაში იყვნენ ჩართულები და ვინც მომავალში ჩაერთობიან კიდე, იმიტომ რომ ეს არის თან ამ შემთხვევაში არავის არაფრის გადახდა არ უწევს, მხოლოდ ჯილდოვდებიან, მასიანი არ არის. ჯილდოვდებიან, მაგრამ მე უნდა იზრუნონ გამარჯვების შემთხვევაში, რომ დაიფინანსონ თავიანთი ტრანსპორტირების და ის დამატებითი დღეების ხარჯი, რაც არ არის გათვალისწინებული დელავერის უნივერსიტეტიდან, იმიტომ რომ იქ 200-მდე ბავშვი მიიღებს მონაწილეობას მთელი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ამიტომ უნივერსიტეტი აქვს რაღაც შეზღუდვები და შესაძლებლობას აძლევს ბავშვებს. და აი ბოლო კითხვას რაღაცა მაინც ეს კითხვაც მინდოდა დამისვა. ნახეთ, ძირითადად გავამახვილეთ ყურადღება გონებრივ განვითარებაზე, ინტელექტზე, ეკონომიკურ, ანუ აი ესეთ სკილებზე, უნარებზე, რომელიც საბოლოო ჯამში რაღაცნაირად წინსვლაში გვეხმარება. თუმცა არ შევეხეთ ემოციური ინტელექტს, ანუ რაც ასევე სკოლაში ჩემი აზრით არ არის იმდენად ესე რომ ვთქვათ, აი როგორც ამბობთ, რომ სამწარმოო უნარები იქნებოდა კარგი, ასე შემდეგ. ანუ ემოციური მიმართულებით, ანუ თავდაჯერების პრობლემა როცა აქვს ჩემს შვილს, ანუ მას არ აქვს სწავლის мотиваცია, ან რაღაცნაირად ვერაფრით ვერ არის ხალისიანად, როცა რაღაც დაფასთან გამოსვლის პრობლემა აქვს. ნუ ხშირად არის ეს რაღაც გარკვეული ასაკამდე, აი ეს მომენტი და რომ იყოს რაღაცა თავიდანვე აი ამ მიმართულებით საგანისწავლება ანუ რაღაცა ეს ემოციური ნაწილი ბავშვებს სხვანაირად დაანახო თავიდანვე, ალბათ სწავლას გაუადვილებს და აი ამაზე რაც ფიქრობთ თქვენ ბავშვებო. ბეჭ. ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის, რადგან ბევრი მაგიტომ არ მონაწილეობს მაგალითად Diamond Challenge-ში, რომ Diamond Challenge-ში მოხს პრობლემა მაგალითად გამოსვლას და პრეზენტაციის ჩატარებაზე და ჩემი აზრით მეც ეგ პრობლემა მქონდა და მეშინდა ძალიან. ჩემი აზრით უნდა გადალახე? კი, რა მომენტში გადალახე? აი როცა დავასრულეთ უკვე პრეზენტაციას და დავჭექი, მივხვდი რომ საშიში არაფერი ისეთი არ არის. აჰა, რო დაასრულე. თუმცა გამოსვლის დროს ღელავდი და ალბათ თითოეული მეც წარმოვიდგენ თითოეული ბავშვის გულისცემა რა რიტმში იქნებოდა რომ გამოდიან თან პრეზენტაციები უწევდათ ინგლისურ ენას. თითოეულს რა, იმიტომ რომ მოემზადონ ეს არის შესარჩევი ეტაპი საქართველოში ფინალს ვეძახით ამას, იმისთვის რომ ამერიკაში წავიდნენ და უნდა მოემზადონ სიტყვი გამოყენა, ალბათ გული ძალიან იცნებდათ რა. ნუ ამ შემთხვევაში ხა მომზადების ფარგლებშიც ეს ემოციური ამბავი წინასწარ ექნებოდა, რა თქმა უნდა, გათვლილი, მაგრამ აი სკოლაში, აი მე უფრო მაინტერესებს სკოლაში როგორ არის აი ეს ამბავი, აი რაღაცა კონკრეტული ასაკიდან კონკრეტულ ასაკამდე, როცა ბავშვს რაღაც ემოციების გადალახვა უჭირს, ანუ რამდენად გაქვთ მხარდაჭერა სკოლიდან. პირადად ჩემი აზრით აი პრობლემა, როდესაც მოზარდობის ასაკში ადამიანს აქვს აი აუდიტორიის წინაშე გამოსვლის სურვილი, ჩემი აზრით თვითონ დაწყებითი კლასებიდან არის გამომდინარე. იმიტომ რომ ელემენტარული მაგალითად გაკვეთის როცა ყვება ბავშვი და ამბობს მის თანაკლასელები დასცინიან, მან იწყება ყველაფერი და პრობლემა ეს არის, რომ იმ თანაკლასელებს არ აქვთ ინფორმაცია, რომ მიუხედავად რაღაცისა, ბავშვს არ უნდა დასცინონ და ეგ ყველაფერი ანუ სკოლაში ატარებენ რამდენიმე საათს ბავშვები სკოლაში უნდა ასწავლდნენ ამ მორალურ თემებს, ჩემი აზრით. არ უნდა იყოს მხოლოდ მათემატიკა, ქართული, რაღაც ესეთი საგდები, ბუნება, უნდა იყოს ის, რომ ზოგადად ადამიანობა რა არის და რა არის სასაცილო თემა და რა არის ჩვეულებრივი ნორმალური მოვლენა. და გარდა მაგისა, ეს ცოტა ესეთი თემა, მაგრამ ოჯახშიც ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როდესაც რაღაც პრობლემა გაგვაჩნია და აი ეს ისეთი მაგალითი არ უნდა მოვიყვანო, მოდი არ მოვიყვან. ანუ ოჯახშიც ხდება რაღაცა წვრილვანების მიხედვით აზროვნების ჩამოყალიბება ბავშვში, რომ ის რაღაცა სასაცილოა და მე იმ დაცინვის გამო უკვე მოსწავლე ჩაკეტილი ხდება და უკვე სიმურცხვი აქვს, რომ პრეზენტაცია კლასის წინაშე გააკეთოს და მაგალითად ჩემ სკოლაში და ზოგადად სკოლებში ჩემი აზრით რა უნდა იყოს, რომ უნდა იყოს მაგალითად კლუბები, სადაც აი ემოციურად გამოცდილებებს გაუზიარებენ ერთმანეთს, რჩევებს გასცემენ. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური დახმარება უნდა იყოს. წესით გვაქვს, თუმცა პრაქტიკაში მე არასდროს გამომეყენებია და ვერ გეტყვით როგორ მოქმედებს რეალურად. თუმცა როდესაც მოსწავლეს სურს ფსიქოლოგთან საუბარი, იმიტომ რაღაც პრობლემა გააჩნია, მაგის შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს. და კიდევ რაც შეეხება აი ზოგადად მასწავლებლის ფუნქციას,
ხშირად მაგალითად როგორც დამრიგებელი როცა ყავს კლასს, ის მხოლოდ დამრიგებელი არ არის, სამსახური არ არის, ის როგორც მათი მეორე მშობელი არის, მესამე მშობელი არის და ამიტომაც ხშირად უნდა ესაუბროს და ხშირად უნდა გქონდეს კავშირი მორალურ თემებთან დაკავშირებით მოსწავლეებთან და შემდეგ ასე ნელა მოქმედებებით რომ ეს არის ასეთ ცილო რაღაც თემა, თუმცა ეს არ არის, უკვე ნელ-ნელა მიხვდე გაიაზრებენ მოსწავლეები იმას, რომ არ უნდა დაცინონ ბავშვებს და როდესაც მსგავსი რაღაცეები როდესაც ბავშვი არ დაქცინა, რა თქმა უნდა, იმის შიშიც არ გაქვს, რომ რამეს იტყვიან შენზე. და მაგალითად როგორც თქვენ ახსენეთ ბატონ გიორგი, აი დებატ კლუბი ძალიან კარგი საშუალებაა ამ ყველაფრისთვის, იმიტომ რომ აი ჩემს პრაქტიკაზე არა, თუმცა ჩემი მეგობრების პრაქტიკაზე, როდესაც სიმორცხვე ქონდათ აი საჯაროდ გამოსვლასთან დაკავშირებით, აი დებატებმა ყველაფერი გადაალახა, იმიტომ რომ დებატების საშუალებით ეს ყველაფერი გადაალახეს და ძალიან კარგია. აი დებატებთან დაკავშირებით პატარა ჩანარს გავაკეთებ. კი, კარგია. თემასაც ეხმაურება ზუსტად. სანამ დავიწყოთ ჩაწერას ამაზეც ვისაუბრეთ, რომ ერთ-ერთი პოდკასტი მაგას დაეთმოს, დებატები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დებატ კლუბების არსებობა. ზოგადად დებატები რა არის და დისკუსია რა არის, ზოგი სხვანაირად ავიქნოს, მაგრამ დებატები დისკუსია არ არის. დებატები არის კამათის ხელოვნება და დებატები არის კამათი კონკრეტულად წინასწარ დადგენილი წესებით. სადაც ორივე თუ რამდენი მხარეც იქნება, უნდა იყოს თანაბარ პირობებში და არ შეიძლება თამაშია. ხო, არ შეიძლება ერთი მხარე მეორეზე უპირატესი იყოს, თუნდაც დროით, თუნდაც რაოდენობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ამაზე შემდგომში ვისაუბრებთ, როგორც ვიცი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია უნარების განვითარებისთვის, რასაც ქვია ემოცია. ემოციების მართვა, იმიტომ რომ დებატების დროს დაწყებული იქიდან რომ ბავშვმა უნდა მოისმინოს კრიტიკული აზრი მის მიმართ, ასევე თვითონაც უნდა შეეძლოს და ამ ემოციების მართვა ძალიან ეხმაურება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრი კარგი მასწავლებელი იყენებს ხოლმე დებატების ტექნოლოგიას თავის საგაკვეთილო პროცესში. მიუხედავად იმისა, რა საგან სასწავლის, ეს იქნება ტექნიკური საგანი, ჰუმანიტარული საგანი, ენები იქნება, თუ რაც არ უნდა იყოს. იყენებენ ხოლმე, მისასალმებელია, ასევე ძალიან ბევრი სკოლაში დებატ კლუბები არსებობს. მე პირადად რამდენიმე სკოლაში ვარ დებატ კლუბის ხელმძღვანელი და მომავალში შეგვიძლია უკვე ამ საკითხზე გავშალოთ ფრთები და უფრო მეტად ვისაუბროთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან კარგი, მოკლედ, ძალიან საინტერესო პოდკასტი გამოგვივიდა, მე როგორც ვფიქრობ, ანუ ბავშვების აზრი იყო მართლა ძალიან კარგი. გისურვებთ, რომ ამერიკაშიც გაიმარჯვოთ. მოკლედ, გემშვიდობებით და მომდევნო პოდკასტი აუცილებლად იქნება ემოციებზე და დებატებზე. ძალიან დიდი მადლობა. კარგად წავედით.